ყოველკვირეული ოთხშაბათის მიღება დღეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიაში მერმა კოტე შარაშენიძემ შესაბამისი სამსახურის წარმომადგენლებთან ერთად ჩაატარა. ინფრასტრუქტურულ დასაქმებისა თუ სოციალური და ჯანდაცვის კუთხით არსებულ პრობლემებზე მოქალაქეები დილიდან ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს უყვებოდნენ. მიღებაზე თხოვნით მოსული მოქალაქეები მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობის წინაშე სახლის გადახურვის, ქუჩის მოასფალტების, კანალიზაციის გაყვანის, სამედიცინო თუ სოციალური კუთხით შექმნილ პრობლემებს აყენებდნენ. როგორც მუნიციპალიტეტის მერმა ჩვენთან საუბარში აღნიშნა, მერია თავისი კომპეტენციის ფარგლებში მიღებაზე მოსულ მოქალაქეებს დაეხმარება. ძალიან მცირე თანხით მინდა რომ დაფინანსება. რასთან დაკავშირებით? ოპერაცია, თეატრის ოპერაცია და ბატონ კონსტანტინეს გვინდა თხოვნით დახმარება. ხო, რაღაც პროგრამები როა სოციალური და შესაბამისად მედიცინის ჩვენ სოციალურ სარგებში. ჯანდაცვის პროგრამები. კი, ანუ პროგრამებთან დაკავშირებით ინფორმირებული ხართ რომ მუნიციპალიტეტს აქვს. კი, მუნიციპალიტეტს აქვს. ჯანდაცვა დაგვიფინანსა და მცირე თანხით მინდა რომ ბატონ კონსტანტინეს თხოვნით დახმარება. ინფორმაცია საიდან გაქვთ რომ მიიღებები ტარდებათ და შესაბამისად ვიცით რომ დაგეხმარებიან ხო? და წარმომადგენელმა სოფლის გითხრათ რომ ტრადიციულად არის ოფიციალურად მოქალაქეთა მიღება შაბათ დღეს, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ სხვა დღეებში შეგვიძლია და ვხდებით მოქალაქეებს მოსახლეობას, მაგრამ ძირითადად პრეტენზიებით, პრობლემებით, იმ საკითხების მოგვარების იმედით მოდიან ოთხშაბათ დღეს. რა თქმა უნდა, შესაძლებლობის ფარგლებში ვსათვართ, რომ მუნიციპალიტეტმა ხარში დაუდგეთ იმ ადამიანებს, ვისაც ჩვენ მოკიდან დახმარება, მაგრამ არის პრობლემები, რომლებშიც უზრუნველი ვართ, იმიტომ რომ ზოგადად იცით თქვენ ქვეყანაში შექმნილი ფორმი და აღმოსავლეთ საქართველოში განსაკუთრებით ამ ხილის მოსავლის საკითხთან დაკავშირებით არის ძალიან დიდი პრობლემა. სოციალური კუთხით, რა თქმა უნდა, ჩვენ თავისი პროგრამა მუნიციპალიტეტში შემუშავებული, ამ პროგრამის მიხედვით მიმდინარეობს ადამიანების დაკმაყოფილება, მაგრამ მაინც ტრადიციულად ოთხშაბათის მიღება ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიაში დილის 10 საათიდან იწყება.